Წითელას ეპიდ სიტუაციასთან დაკავშირებით აჭარაში იმუნიზაციის პროცესი გრძელდება. აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ბოლო ინფორმაციით ამ დროისთვის რეგიონში წითელას 104, ხოლო კონკრეტულად ბათუმში 76 შემთხვევა დაფიქსირდა. მათი უმრავლესობა 14 წლამდე ასაკის ბავშვებზე მოდის. სწორედ ამიტომ გეგმიური იმუნიზაციის პარალელურად გადაწყდა არაგეგმიური აცრების გაკეთებაც. ამჟამად პოლიკლინიკებში წითელა, წითურა, ბაყურას არაგეგმიური იმუნიზაცია მიმდინარეობს, რომელიც 7 წლამდე არასრულად აცრილ ბავშვებს წითელას ვირუსის მქონე დაავადებულებთან კონტაქტში მყოფ პირებსა და სამედიცინო პერსონალს უტარდება. დღეისათვის აჭარაში სულ 2007-მდე არაგეგმიური აცრაა ჩატარებული. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით აცრები თვის ბოლოს უნდა დასრულდეს, თუმცა თუ საჭირო გახდება, პროცესი გაგრძელდება. წითელას ეპიდ სიტუაციასთან დაკავშირებით აჭარაში გეგმიურ აცრებთან პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს წითელას საწინააღმდეგო არაგეგმიური აცრები. ძირითადად იცრებიან 7 წლამდე ასაკის არასრულად აცრილ და აუცილებელი ბავშვები, დაავადებულებთან კონტაქტში მყოფი პირები და სამედიცინო პერსონალი. ეს ის ბავშვებია 7 წლამდე ასაკის, ვინც 1 და 5 წლის ასაკში ვერ მიიღო წითელას შესაბამისი დოზა. დაფიქსირებულია დღეისათვის 104 შემთხვევა. აქედან ქალაქში 76 შემთხვევა, ჰოსპიტალიზირებულია 28 შემთხვევა და ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევა გვაქვს 8.